რა არის ეკლესია? ადამიანის ერთობლიობა არის ეკლესია, რომლებიც აღერებენ ცოცხალ ღმერთს. სხვა არ ეკლესია, დაძრებსიან ყაყალი კი არ არის, ხა სანთლები თება და შეოლაშვილის უყურე ხლა მე როგორ ჭკნება ზეზეულად. არაფერი არ გადმოიქიდან, ის გასხივოსნება არ იქნება იმ კაცის რა. არცეთი ადამიანისგან ენერგიები არ გადმოდის, აი ესეთი ღთაებრივი. აი გამორიცხეთ ეგა. ეგ დაკეთდა ღმერთმა დაბლოკა. არის ადამიანები წმენით, ღმერთი ცოცხალი ღმერთის წმენს საღვთო წერილზე დააყრდნობით, რომ ლოგიკური ოპერაციით გადმოგცემენ და ინტერეს აღძრამი რომ შენც მიხვიდე ამასთან. სხვა მეტი აღარაფერი აღარ არის. მიუხედავად ამისა, გადახედეთ რა ფოკუზინიკობა თვით პროტესტანტულ სივრცეშიც კი. და ახლა პროტესტანტული სივრცეში ხო არაფერთ არ შეიძლება ეგა. და რაღა დაემტყუნება კათოლიციზმს და მართლმადიდებლობას, რა ვიცი, დააპოწიალებენ რაღაც ნაჭრებს, ძვლებს, წმინდაძვლები იმის, წმინდაძვლები ამისი, ათასი ლეგენდები გაბრიელაზე. გაბრიელაც ყოდარი რასაკეთებს გვამი, მისი სისხლი არ შედეთ და რა ვიცი, მისი ფეკალური სითხეებს მაგისგან რაღაცებს გამოიყვანენ და რაღაც აკურთხებენ. მოკლედ ფანტაზიები ნახეთ საწავიდა. ასე რომ დევნა რო თქვა იესო ქრისტემ, მაშინ მოიტყუა. ვოი, აი აქ რა წერია ტიმოთესთან. აბა სად არის დევნა? დევნა არ არის ქრისტიანები. არ გდევნიან? არ ახარ ქრისტიანი. ქრისტიანი რო იყო, იმ წუთში ამუშავდება ეგა. და დევნის ის ზომები იქნება მიღებული, რომელიც გათვალისწინებულია ღმერთთან თანამედროვე ეპოქაში. ასეთი დღესდღეობით აი რა, ლანძღვა, გინება, სამშაოზე დადაწინაურება. სკოლაში თუ მასწავლებელი ამას იქა ვაფშე გამოგიშვებენ იქიდან. ამაზე ორი აზრი არ არის. ხო, გამოყარეს იქიდან. შემდეგ ოჯახში თუ ქრისტიანობ შვილები ყავს აგენტები რომ სასწრაფოდ აგიჯანყდნენ ესე და ყველაზე დიდი ტანჯვა არის შვილი რო არის შენი ოპოზიციონერი. თლიანად რო დაქცინის ზურგს უკან. და მე ვიცი შვილები როგორ დაცინიან ქრისტიან მამებს, ვიცი, ზურგს უკან, ხითხითობენ, იცინენ ერთმანეთს წერენ და აი შენც ისე ა ბიბლიას სწავლობენ, აფრენენ, ხო იცი, მოიცარა ერთი როდის სწავალს ახლიდან. იცით რამდენია ასეთი? იცით რამდენი ვიცი? ასე რომ დევნა არ არის. სახში არა ხარ დევნილი ქრისტიანი. და თქვენში ჩახედეთ, რომელიმე თქვენთაგან ქრისტიანი არ გდევნია, ამათ შვილის თვალებიდან იკითხებით რომ кайტები ხართ და არ დაიჭერთ ამას სკეპტიციზმის გრძნობა მიდის. რო საკამარისია ცოტა კიდე გააძლიერო და იმავე წუთშიც თქვენი ოპოზიციონერი იქნება შვილი გაგექცევათ, იმიტომ რომ ქრისტიანი არის მისთვის უკვე შეურაცხყოფა, იცი რომ თითქოს ბლოკავს მის ხორციელ ვნებებს. ქრისტიანი დედა, ქრისტიანი მამა სახში შვილის იცით რომ ხელა ბორკილია და ყველანაირად აგიჯანყდებათ. დევნაც არის და მასხრათ აგიგდებს და გავა და საერთოდ მოგთხრის ნათესავებში. გაიტანს შენამბავს შვილი ნათესავებში, რომ მოკლედ გულს გატკენს. მეტი რა გაგინდა დევნა ხო? ამიტომ თუ ეს რაც მაცხოვარმა თქვა და ეს ჩაწერილია სული წმინდით არ სრულდება. ამიტომ კი აი სად არის ალბათ სად არის დანაპირები მეორე თმოსილზე. სად არის დევნა გვეტყვიან რომელიღაც გამოხდება. სად არის დევნა? აი რა წერია ეს ტყვილია. ის გადარჩენია პასტორს ხო ეს ადრე იყო კაცო ადრე და წავა არევა ინტერპრეტაციებისა. არ არ. პირიქით, პირიქით უნდა წავიკითხოთ ეს. ღმერთის სიტყვები არ გადავა. იყო ქრისტიანი ნიშნავს ყველა ეპოქაში, ყველა დროს შეჭირებული იქნება ქრისტიანი გარდაცვალებამდე და შეჭირების ხარესხი განისაზღვრება იმაზეა დამოკიდებული რომელ ქვეყანაში ცხოვრობს და რას უშვებს ღმერთი. დღეს ვინაიდან ბიბლია მთლიანად ყველა ენაზე თითქმის უკვე ყველას ჩამორიგებული აქვს და ეს არის ნომერ პირველი წიგნი ტირაჟირებით. სხვა წიგს ასეთის არ ქონია, რომ ყველა აბსოლუტურად ყველა წიგს აჯობა ამან. ასეთი დიდი რაოდენობით არცეთი წიგნი არ არის გამოცემული. ამდენ ენაზე არცეთი წიგნი არ არის ნათარგმნი. ყველა 5000 ენას მალე მიაღწევს ბიბლიის თარგმანი. ყველა ცივილიზებულ ენაზე ყველა საქვს ეს და ტირაჟირება, რა ვიცი, მილიონებით გადააჭარბა და გამოცემები. ამდენად დევნა რაღაც ეჭირო. მაგრამ ეხლა არის პერიოდი, როდესაც გროვდებას მაღალ დონეზე მცირდება პროპორციულად, ესე იგი, იზრდება რა ათეისტების, პოსტმოდერნისტების, დამახინჯებული ფსევდოქრისტიანების გუნდი, მორწმუნეების ეგრეთ წოდებული, მცირდება ნამდვილი ქრისტიანების. და თუ დაემთხვა მოსულა, ესენი ატაცებული იქნებიან. ატაცებული იქნებიან, ამოვლენ ესენი ახიდან და დარჩებიან ის ხალხი ფსევდოქრისტიანები, მორწმუნეები. და აი იქ ვისაც თავი გაუნათება და ნამდვილ ქრისტეს დაუწყებს ძებნას, დევნა მაგისთვის დაიწყება. დიადი მწუხრის ხანა აღწერილი რო არის აპოკალიფში. ჩვენ კი არც ვფიქროთ, რომ ჩვენ შეგვეხოს ქრისტიანებს. ჩვენ არ მოესწრებით მაგას. დღევანდელ პლანეტაზე მაცხოვრებელი ქრისტიანები ესენი ატაცებული იქნებიან, მორიდებული იქნებიან ამას და მაშინ იწყმის გვა ვინ დარჩება? მართმა უნდა მორწმუნეები. მორწმუნე მართმადებელები, მორწმუნე კათოლიკები, მორწმუნე პროტესტანტები, მორწმუნე მუსულმანები. მორწმუნეები ყველა. ათეისტებზე არ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ ათეისტური აღარ იქნება სახელმწიფო. არცეთ სახელმწიფო აღარ არის უკვე ათეისტური. არცეთ. ხო რა, გადაგებდეს ათეიზმს. ყველა სახელმწიფო უშვებს ღმერთის რაღაც გაგებას, რწმენას
თუ თვითონ არ ეთაყვანება, ფოკუზინიკობას მაინც აქვს ადგილი, პრეზიდენტი გვაჩვენებს როგორ ლოცულობს. იქით პარლამენტის თავმჯდომარე ეტენება რომელღაცა მართლმადიდებელს. ეს ხესია. ასე რომ ნამდვილი ქრისტიანები აღარ იქნებოდა, სწორედ არის კომპოზიციურადაც აკარაკად არის შეკრული. ამიტომ ნუეშინია ნურცეთ ქრისტიანს ჩიპების, არ გამორიცხეთ ეგა. ჩვენ აფწდებით ამას. აი, იქ ვინც წარმოიშობა და ბიბლია დასტურებს რომ წარმოიშობა, ყველა ეპოქაში იყო ქრისტიანები და იქნება. აი, მათ ეკნებათ დევნა. ასე ინება ღმერთმა ის თაობა, რომელიც მო არ ვიცი რატო აკეთებს ამას. რატომ ამარიცა უკუნეში მოსულა? თავშეფლაშ შეიძლება გავჩენილიყავი. რაღაცა გავჩდი, მის თავში მოვიაზრებოდი, მაგრამ გარკვეული ეპოქა დრო და ადგილი განსაზღვრა ღმერთმა და ჩემი გაჩენა მოხდა 20 საუკუნეში. და არ მოხდა პირველ საუკუნეში. ეს მანიც ის. არანაირი საყვედური არ მეთქმის ამაზე მეს და არ ვიტყვი ახლა იქ რატო არ გამაჩინე. მე ან უფრო უკეთესად ის ჩემი პიროვნება სად უფრო ჩაეწერებოდა და ამქიდან თუ მიმიღებ მე. და ვინც გაჩდა, ხო გაჩდა პირველ საუკუნეში, ბიჭო რა გადაიტანესა? რა როგორ დაიხოცა ის ხალხი? ანუ პოლიკარპე კაცო. პოლიკარპე 155 წელი. პოლიკარპე დაისაჭა, იცით ეგ როდის? ეს სმირნის ის არის ხომ ეპისკოპოსი? მარკუს ავრელიუსის დროს. 86 წლის ასაკში. ცნაური, აი გადაირევით რა მოკლედ. და ჩვენ მაგ ეპოქაში არ ვიყავით, როცა 10 დებილი იმპერატორი საშინელი იმით უსწორდება ქრისტიანებს რა. ყველანაირად რა, ყველანაირად. და მე ისე ღმერთმა ვწუ დაუშვა და შეწყვიტა ესა. გამოაცემინა ედიქტი 313 წელს და ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა. მე შუა საუკუნეებში ისე უშვებს ამას, რომ თავდება დაუშვა ეგა. და ბევრი შეეწირა პროტესტანტები კოცონზე დაწვა. ამჯერად უკვე ოფიციალური ეკლესიის წარმომადგენლები ხოცავენ ქრისტიანებს. გასაგებია რომის იმპერატორები. მაგრამ ამათ რაღმერთი გაუძღრათ. მიხვდებით რა, ესენი ქრისტიანები არ იყვნენ. და იხოცებოდნენ ნამდვილები. ატაცებულები არ იყვნენ მაშინ ესენი. ამიტომ არის რომ არიგებს, ნახეთ როგორი ის არის. ნუ გიშინიათ დევნა რაღაც ეს და როგორი გამამხნევებელია როცა ღმერთი გამოცხადებული ღმერთი ესე იოანე აგზავნის ამ წერილებს, რომელიც ფანტაზია კი არ არის. და სმირნაში რა ელოდებათაც კიდება ამათ. ნუ გეშინიათ გამიგე. ეს დაუშვა მან. ამიტომ იმის გამო რომ ამის მეშინოდეს, გამორიცხულია მაშინ ღმერთი არ დაუშვებდა ამას და იტყოდა გაჩერდი ერთი არავითარი დევნა. და აგერ ეპოქაში ვართ 21 საუკუნეში. საქართველოში არავის არ დაზდებენ ქრისტიანს. არ დაზდებენ. მაგრამ რომელია ქრისტიანი? აი, უნდა ვეძებოთ ქრისტიანი. და დაესხმებიან თუ არა თავს ამჯერადაც ოფიციალური ეკლესიის წარმომადგენლები და მრევლი ოფიციალური ეკლესიის მორწმუნეები, ოფიციალური ეკლესიის მორწმუნეები, პროტესტანტ მორწმუნეებს, რომლებიც არიღებენ იმას და რწმენ ის იმ ყაიმას ინარჩუნებენ, რაც საღვთო წერილიდან არის. არ დევნიან მაგას საქართველოში? მითხარით რა. არ დევნება ოჯახში? არ არის დევნის ის ფორმა, მაგრამ აგდებული დამოკიდებულება არ არის? არ დაცინიან? ხო, არ შაყირობენ მასზე? და ოფიციალური ეკლესიის წარმომადგენლები რებს არ გეშავენ ამაზე? არ ლანძღავენ სექტახარტ, ესახარტ, ისახარ? არ უჯანყედენ შვილებს, რომლის შვილებიც საერო სკოლებში დადიან? და თუ რამეს ხმას ამოიღებ მასზე, იმავე თუჩი უკვე შვილი შენთვის მტერია უკვე. არის მეგორე, მე ამას ვადევნებ თვალყურს და ადლობა ღმერთს, რომ მისი სიტყვა სრულდება. ეს კი არ მიხარია მე კაცო. სიტყვა რო სრულდება, ეს მიხარია. ტანჯვა რა სასიხარულო არ გადამრიოთ. ღმერთს მაგვაცილოს ტანჯვა, მაგრამ თუ დაუშვებს შენთვის ვიტანჯო, რაღა ვიტანჯო ჩემი კუჭისთვის და ჩემი მისთვის. თუ დაუშვებ ამ ტანჯოს, ისე გამამაგრე, რომ ისევე გადავიტანო, როგორც პოლიკარგემ გადაიტანა. აი ეს ჩემი სურვილია. მაგრამ ხო ვიცი რატო აკეთებს ამას, ხომ გითხრა? ეს მესინება. და ნუ მოვიტყუებ თავს, რომ მე მოწმენი ვარ. მე ეკლესიური ვარ. შენ არა ხარ. ხო, კაი, პურზე რო წაუსმევ პავილოს და რო ჭამენ. ეს ძირითადად საჭმელი პურია, პავილო კი არა. ამიტომ დააკვირდი, ძირითადად რა სჭამ? ზემონა რო წააცხეს ქრისტიანობა. საჭმელი რა გაქვს? ათეიზმი. პურია ხო ძირითადად საკვები. პურზე კარაქს გადაუსვა, პური გაწყებს. აი ესე სწორედ ქრისტიანობა ესე გადასმული არის იმ პურზე. ყალბი რწმენის პური როქვია. და ჯობია რომ აფხიკოთ ეგა რა. ქრისტიანები ამის მხილებას აწარმოებენ და ამიტომ არიან დაწუნებული ყველგან. თვით ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკის შეერთებულ შტატებში ქრისტიანები არიან შევიწროებული. შევიწროების ის ფორმა გითხარით ერთხელ და სამუდამოდ. მედია საშუალებებში გაილანძღოს, თოფით მოკლარ შეიძლება. ხო, ოჯახში აგდებული დამოკიდებულება, მატერიალური რაღაც ისეთი ყოფნა, რომ ეს აქვს აუცილებელი. ამის გამო კონფლიქტი ოჯახში, რა არაფერს არ აკეთებ, რა გაგვიჭირე შეგადე, აი ეს ქრისტიანი მდიდარია, შენ რატო ხარ ქრისტიანი ღარიბი? ხვდებით? ასე რომ დევნა არის, იქნება ქრისტეს სახელის გამო თქვენ მიიღებთ შეჭირვებას. შეჭირება არ არის განმარტებული რაფორმებით. იყო ფიზიკურიც. იქ სასტიკად ფიზიკურად უსწორდებოდნენ.
ფიზიკურად, ნუ აჩვენებდნენ ხალხს. ღმერთმა ეს დაუშვა, იმიტომ რომ მიტმასნებულობა რომ არ ყოფილიყო, მიტმასნებ ჩვენამდე ვერ მოვიდოდა ესა. ეხლა სულ ყველა მიტმასნებულია. ზოგი პროფესია გაიხადა, ჯამს ვა პენსიაშიც გადია, წამოკოტრელებული და სიანტყებილობაში გარია წუთისოფელი. ოჯახის ფეხზე დააყენა ფული, არაფერზე არ ფიქრობს ხომ? კათოლიკები, მართმადიდა კათოლიკე ცოზეც არ ფიქრობს, ეგ კარგი შეაუშვეს ცელიბატი და ძაადი და იფშიტინე რა, პარალელზე რაც გინდა გააკეთე და აღწერილია რასაც აკეთებდნენ ეგენი. ამიტომ ეს ხოლმე შემოწმეს მეგობრებო. ეს იცის ღმერთმე ჩვენი ერთ დღეს ეს მოხდება. ამიტომ ჩვენ რომ ამ წინდან ვიცით ეს, ჩვენ მოლოდინის განცდა გვაქვს, ამასობაში რწმენით ველოდებით ამას და ვიღებთ ცხოვრების იმ დოზას, რომელსაც ღმერთი გვთავაზობს. და არ ქორწინდებით წუთისოფელთან და ვისაც რა უნდა ისა თქოს. ხო, არა და არც დაუშვია. ნახეთ, დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელ ქრისტიანს ღმერთი არ ჩააგდებს იმ მდგომარეობაში, რომელიც იყო პირველ საუკუნეში. მაგრამ იმ შეჭირებას მიანიჭებს სოციალური, შემდეგ პოლიტიკური, ამ შეჭირებებს მე რა მოხდა? რა მოხდა რომ? პადუმეში ვინმე გაგინებს, ვინმე გლანძღავს, ვინმე სექტანტი გიწოდა, ოჯახის წევრებიდან, ნათესავებიდან გამასხრებენ ზურგს უკან, ზოგი აშკარად, ზოგი ფარულად, ზოგი დაგდებს. რა მოხდა მერე? შენი ამბი აგინდა, გაგაბურთაო გინდა? უყვარდა დედას, უყვარდა მამას? აა, გამორიცხე, გამორიცხე. ყველა ითამაშებს პოლიტიკას, იმ მოისხამს ქრისტიანობის მანტიას, რომ რაღაცნაირად შენზე ზეწოლა განახორციელოს, ხო? ასე რომ მე კასრად მწამს და მჯერა, რაც ღმერთმა ჩაწერა, რომ ყველა ეპოქაში ქრისტიანი იდევნება ვიდრე მეორე თმოსვლამდე. იდევნება. შეჭირება. ღმერთი უშვებს სხვადასხვა იმას და დღეს არ დაუშვებს იმ დონის დევნას შევიწროებას, რომელიც პირველ საუკუნეში იყო. ეს მასწავებელია იმისა, რომ ანტიქრისტე უნდა შემოვიდეს. აი რატომ არ უშვებს ამ დევნას. ამიტომ ანტიქრისტეს წინ აუცილებლად უსწრებს მაგის მოსვლას ატაცება და ეს ჭეშმარიტი ქრისტიანები, რომელიც არ ვიცი მე რამდენია გაბნეული დედამიწაზე, მაგი არ ჩანს. რაც ტელევიზიიდან ჩანს, იმაზე მე ვერ ვიტყვი ახლა რა, ეს პასტორები და სასულიერო სემინარიები და რაღაცა, ეს ჩემთვის ახლა წიგნებს რო წერენ, არა არა არა, ეს მარტო ღმერთმა იცის. მე ვიცი ჩემი და დანარჩენი ახლა მე არ მაინტერესებს, ხო? მე შევხვდებით იმებს. მე ვიცი ჩემი იმიდან, რომ ესეთი ქრისტიანო, რომელიც ახლა დღეს გვთავაზობს ოფიციოზი, დიპლომით რო გამოდიხარ და გეძლევა უფლება და ეს ხარამია და მრევლი კიდე რო დადის იქა და თავს იტყუებს აგა დასავლურ ქვეყნებში, ზოგი ამით არის მიტმასნებული, ჩემთვის ეს ქრისტიანობა არ არის. ეს უნდა შემოწმდეს. და შემოწმდება ვისთვის? ყალბრ წმენაში ვინც არის და ჩემულობს, ის დარჩება დედამიწაზე ნამდვილი ატაცებული იქნება. მე მინდა მათ რიცხვში მეც ვიყო. თუ ეს დღეს მოხდა. თორე და გარდაცვალების შემთხვევაში ავხდები და ყველა ვარიანტი ვიქნება და ამას კი მოგვარიდებს ღმერთ ისე როგორც მომარი და მე, და არ გამაჩინა პირველ საუკუნეში დებილი დიოკლეტიანესა და ნერონის დროს. ხო, იმ იცოდა მან ჩემი მისწრაფებ, ჩემი გამზე, ყველაფერი იცის ღმერთმა წინდა წინ, იმან ფრო არის ის, რომ ისო და აკნა გავჩთე, რას გაუძლებ მე და რას არა, იმან არის ის. როგორი დევნის და შეჭირებას გაუძლებ, იმან არის ის. და უშვებ ზუსტად ისეთ შეჭირებას, რომელსაც მე გაუძლებ და თუ ამ შეჭირებაში ვერ გაუძელი მაგალითად დაცინვას, იმას, შაყირს და ლანძღვას, გინებას, შენ იმას გაუძლებ, რაც წინელდება ვიღაცებს. ამიტომ ჩვენს გარკვეული შეჭირება გვაქვს და ღმერთის წყალობით არ მსიამოვნებს ეს შეჭირება. არ მსიამოვნებს რომ ლამწღავენ, არ მსიამოვნებს ქცევნებს თქვენ რომ დაგვცინიან, მაგრამ თუ ამას ვერ უძლებ, მე მახსენდება იმემა რა გაუძლებს. ხშირად დამჭერია ჩემთან, მეც აი არ მსიამოვნა რა, იწოდებს სექტანტს ვიღაცა იქ ლანძღავს, ჭორს წერს შენზე, დაგაბრალებს ისეთ რამე რაც არ გაგიკეთებია, აურევს მართალს და ტყუილს, ერთად შეაზავებს, ესე წარმოაჩენს, გაგლანძღავს, იყო ტელევიზიაში აი ეს მშობლებმაც, მშობლების თვალში მონსტრი ვარ დასახული მე, როგორც მონსტრი თითქოს აი ბავშვების მომტაცებელი გაუცხდებით რა, აი მას ვინ გაუძლებს და არ გადამეჭეს, არანაირად არ მსიამოვნებს მეს. შეჭრებები მაქვს რა. და კი არ მიხარია ეს ხალხო. არანაირად არ მსიამოვნებს. მაგრამ ამხნევებს. ნახეთ მე ქრისტეს გულისთვის ავარ მე ხაი. მოკრძალებულად. ისეთი არა როგორც პოლიკარპე და ესენი მხეცები იყვნენ, ხო? მე რაც დამავალ აი მის დონეზე და რა დონის ქრისტიანი ხა ისეთი შეჭრება გავამიგზავნა. და მიგზავნის და ლანძღავენ და თათხავენ და გემეგობრებიან, მე რეგი ღალატებენ, მე გამოგიყენებენ, გადაგაგდებენ, გამიგე თურამე მოგწეს, დაგამადლებენ. მერე გასკდებიან, ჭამენ შენთან, დააძღებიან, მერე გავლენ და დაგცინებენ ზურგს უკან, რა არ მოიწონენ იმას გაიტანენ. ეს შეჭრება არ არის. ნაბერ არის შეჭრება. ღმერთმა გაგვაძლებინო ამ შეჭრებაში და ამას გადავიტანთ, რა პრობლემა, თვითმიზანი ხო არ არის შეჭრება. ამ შეჭრებაში თუ გამენათთა თავი, რატო დაუშვებს უფრო მაგალ შეჭრებას? აქედან მიხვდი და სწორედ მჭირდება მისი დახმარება მე ღმერთისა და მეუნება ნუ გეშინია. იქნება ბევრი გაგალანძღავს, ჩემი სახელით გაილანძღები, ჩემი სახელის გულისათვის. ჩემთან რო ხარ,
როგორც არ უნდა იყო, მაინც ველოდები შენ განდიდებას, განდიდებას ჩემთან, როცა იქნები მაშინ. აკ, როგორ შეიძლება მიწიერ სამყაროში ქრისტიანი მედლებით იყოს მოვარაყებული? ესეთი რამე არ შეიძლება ხახონო. გამორიცხეთ ეგა რა. უბრალოდ იმ სეკულარულ ქვეყანაში, რომელიც ღმერთმა დაუშვა დემოკრატიული იმებში, ესეც იმიტომ ჩააგდო, მე ახლა გადავხედოთ, თვით ბრიტანეთში, შოტლანდიაში, ამერიკაში არ იდევნებოდა ქრისტიანები? სპერჯენი არ იდევნებოდა? ნოქსი არ იდევნებოდა შოტლანდიაში? უესლი, მარტინ ლუთერი? მაკარტური დღეს არ იდევნება? თქვენ თუ გონიათ არ იდევნება, მე არ ვიზერებ მაგას. აი გადახედეთ, მაგასაც ლანძღავენ, აგინებენ თათხანი, აკაჭაკეთილი ცხოვრებას ეწევა ფაქტიურად. თავისი ისა გაფშინა რა. ეს ცხოვრობს თავის ოჯახი, მოდი ვთქვათ. ეკლესია ოჯახი, მე მიყურებული სადღაც შტატების დასავლეთით და საერთოდ არ იხედება არცად. სახლი და ის ადგილობრივი, ის სადაც იგნერებს არ უშლიან. თუმცა ყა მაინც ზურგს უკან ქირქილებენ, სხვა კონკურენტები გამოდიან, ესეთია, ისეთია, ეს ამბები ხომ მიდის იქამდე. ხო, იდევნება? არ არის ეგ რაღაცა შიოლაშვილივით? ნახე რა დიდება აქ, რა დიდების შარავანდედით არის შემოსული საქართველოსი შიოლაშვილი. საერთოდ დიდება არა აქ მაგარტურს. არც არავის არ ინტერესებს მაგის სიგნები. აბსოლუტურად. ინგლისურენოვან სამყაროში ამას უსმენს 2000 კაცი, 3000 მეტი არა. ინგლისურენოვანი სამყაროში და ჯერ მარტო ამერიკის შეერთებული შტატებია 320 მილიონზე მეტი. და რანჩი თქვენ გააგზელეთ. ვინ უსმენს ამას, შედეთ ნახეთ რა. არც არავის არ ინტერესებს. ქართულ სივრცეში არ არსებობს. მაგარტური ეს არის სატანისტი. ქართველის აზრს გეუნებით მე. აი ზოგად ტიპური ქართველი. მაგარტურს ვინ მოუსმენს საქართველოს აგამაგიჟოთ. ეგ არ არსებობს რა. ვინც მაგას ავრცელებს, ის დამნაშავეა. აი ამას იტყვიან, არ ამბობენ გონიათ? მრევლი არ იძახეს ამას? მრევლი საიდან აქვს თავში შეტანილი? მრევლს ხო დეკატმის ტვინა არის. აი ვისთანაც არის ეს წერცამეტებთან? ისენი უნდა სექტანტია, ეს სექტა, ის ის არის, ის ჯოჯოხში დაიწება, ის კუბში დაიწება. არ, მართმადებელი ერთ-ერთი სწორი, ერთ-ერთი ნამდვილი. აა, ბატონო, გიგანაძე ბძენი, შიოლაშვილი ბძათაბზენი. ხო, იქით მინდიაშვილი, აი ერთი გინდა ბძენი, გინდა მოსულელო, მაგრამ მართმაიდებელი. ყველა გიჟი მართმაიდებელი და ჩვენ მართლმადებელი სამოთხეს შევალთ. დაიწვას ამერიკა და დაიწვას ევროპა. ამას არ ასწავლიან. და მაკფონზე ცინიკოსები მანდროარიან და მაგას აკრიტიკებენ. მაინც მართმაიდებლობენ. მაინც, იმიტომ რომ რა არის ეს, რა უბედურება. ასე რომ იქავარ, დევნა. დევნა ზამერტ საუკუნეშიც არის. მუსულმანურ ქვეყნებში აშკარად დევნება, აბა ოფიციალურად ვინმე თქვას, ოფიციალურად ქრისტიანი ვარ. თურქეთში არალეგალურშია მაინც ქრისტიანები. ის რეგისტრირებულები კი გატარებული და საშროებას რო არ წარმოადგენს, ესეთი პროტესტანტული ეკლესიები თურქეთში ვიყავი მე მასეთ ეკლესიებში და არავითარი დევნა არიყო. ი რატო მიხვდი? ესენი არიან რეგისტრირებული ადგილობრივი მოლების მიერ და არაფერი საშიშროებას არ წარმოადგენს სატანამ დართონებს ჩემი ხალხია. ქრისტეს სახელით ეს მუსულმანური პური და ეს გადასმული პროტესტანტიზმი. აი ასევე ხდება საქართველოში პროტესტანტული ეს რეგისტრირებული პროტესტანტები ოფიციალურად არაფერ საშიშროებას არ წარმოადგენს. მართმადლობა დაუშვა, მაგრამ მაგის გარეშე რო არის პიროვნებები ცოტა, რომ არიზიარებენ მაგას, იმას თავს ესხმის ის პროტესტანტებიც და მართმადლობებიც. დააკვირდით და მიხვდებით. და ოჯახშიც არიან ასეთი აგენტები, იმიტომ რომ ოჯახის წევრებს გარეთ უხდებათ ურთიერთობა. სადღაც არიან გაწევრიანებული ანიკით, ანაკით და ისინიც გეკამათებიან. და არის გაუთავებელი კამათი. ხო, ქარიზმატიშვილი რომ მოგეყოლება სახშავე, ეს ნახევრად, ესე იგი ის გიჟია უკვე, ხო? მე მართმადლობელი შვილი სახში შენ პროტესტანტზე გარდავალია კონფლიქტი. აგნოსტიკოსის შულს ის უკვე საერთოდ ცინიკოსია, შობელს იყენებს, გამოიყენებს, მე ზურს უკან მიაფსამს და წავა რა. ხალი იქნება თუ კაცი იქნება. და როგორ გამართლდა იესო ქრისტეს სიტყვა, მე მოვედი რომ გავყო ოჯახი რა. დღესაც ეგ სიტყვა ხო არ გადადის. დღესაც ქრისტე ოჯახში რომ დაჯდება, ოჯახი გაიყო. მაჩვენეთ ქრისტიანული ოჯახი, ქრისტე შევიდა და ოჯახი არ გაიყო. ალბათ თითზე იქნება ჩამოსათ, აი თითზე. დან თითებზე თუ გინქნებათ. და ყოველ შემთხვევაში ჩემს ირგვლივ ვერ ხედავ მე ასეთ ოჯახებს, რომ ქრისტე შევიდა და ოჯახი არ არის გაყო. გაყოფილი როგორი გაგებით? არამანდამეც ეკონომიკურად აიხლი ჩაასრი რა, არ სიამონებს, ვიღაც აშკარა. მაინც არა, შვილი რაღაცა არ იღებს შვილი. და იმის გამო რომ ჯობელი, ჯობელია და თან ქრისტიანი, კეთს ხوار და არტყავს შვილს რა. მაგრამ გული კი რო დაწება, სევდით აქ სავსე. და ალბათ ლოცულობს, ალბათ კი არა ესე იქნება, რომ არ უნდა შვილს დაშორდეს. არ იღებს შვილის ღირებულებებს, რომ ეს წუთი სოფლის ღირებულებებია, იმიტომ რომ შობელი უკეთეს ღირებულებების მატარებელია. უკეთეს იცის მან. მაგრამ რაც ალთხო არ მოახვევს, ესეც იცის, რომ ქრისტიანობა ძალადობა არ არის. ამიტომ არასოდეს ქრისტიანი ძალადობას არ აწარმოებს ერთხელ და სამ და თუ ქრისტიანი ძალადობას ეწევა, დამიჯერეთ ის ქრისტიანი არ არის. ძალად ასწავლის დედას, ძალად ასწავლის შვილებს, ძალად აიკითხეთ შვილებს. აი, მოუსმინე მაკარტურს, რომ მოკლავ. ეს ქრისტიანი არ არის.
არ არის საჭირო ღმერთ საცალე რა. არაფრით არ არის ზეწოლა საჭირო, არანაირად, არც შიშით, არც რაღაცნაირად, არა რა. შენ ხო გიყვარს და ანებერა თავი რა, ღმერთთან შენ ხარ. ამიტომ ქრისტიანობაც უნდა განვიხილოთ ჩვენ ბიბლიის კონტექსტზე, ამ შუქზე. რა ვსაუბრობთ, რომელი ეკლესიები ახალ ჩამონათვალი? მოვისწავლეთ ეს ისე ტექსტები გაახსენეთ, ვიღაცეების მოვისმენთ, ის წავიკითხეთ, ეს წავიკითხეთ, სხვისი ნაწერები მოუყვებით, ეს არის ქრისტიანობა? სხვისი ნაწერებით გაქრისტიანდეთ ხოლმე? ქრისტიანობა ხო სასწაულია, დაბადება არის და ამას მხოლოდ მხოლოდ შენ ხვდები ღმერთს, ინდივიდუალური შეხვედრა რა, შენი წარმოდგენების, შენი ფიქრების, შენი გულის განცდების ღმერთთან, რომელსაც მე აი ამ წიგნის მეშვეობით უფრო და უფრო ვიდა ეცნობი. სწავლობ ქრისტიანების ისტორიას, სწავლობ შენამდე ქრისტიანი რას აკეთებდა, მაგრამ იქ ვინც ასულია ხალხი, ერთადერთია ვინც დღეს შენთან არის, ეს არის ღმერთი. ეს ღმერთი იმასთანაც იყო, პავლესთან არის, იყო, რო ვსწავლობ, რა ვსწავლობ ბიბლიაში? ეს ვინც ჩემთან არის, იმასთან იყო, მოსესთან იყო, ნოესთან იყო, რატომ არ იქნება ჩემთან? იმიტომ რომ ალფა და ომეგა არის, თავი და ბოლოა, ანი და ჰოეა, დასაწყისია დასასრულია, იყო, არის, იქნება. ესე იგი ეს არ ექვემდებარება დროს. ამიტომ ჩვენ ბიბლიაში ვსწავლობთ რა დამოკიდებულება ქონდა ღმერთს იმ ხალხთან. იონე გადასახლებული მოხუცი კაცია უკვე თითქმის რა სიყვარული არის ეს, ამას როცა გაგიჟდებით და კონძულზე თუ იმას ეახლა, მე რატო დამშორდება, არ ვიცი რა. თქვენ რატო დაგშორდებათ? ამიტომ შემოკარგება ბიბლიის კითხვის პროცესში ჩვენ ის ისტორიები კი არ უნდა ვისწავლოთ, გამიგე და მთავარი მივატოვოთ. მაგრამ მთავარი უნდა ავიღოთ და ისტორია დაგვეხმარება როგორც რეალური სარჩული, რომ ჩვენ ფანტაზიებით კი არ მიუდგეთ ამ რწმენას, არამედ რეალურად და თუ კიდე ეჭვია ქვინვეს, იმას ჭირდება ისტორიებში ჩაიქექოს და საკმაოდ ღმერთმა დაუშვა ძალიან ბევრი დამადასტურებელი არქეოლოგიური გათხრებით მოპოვული იმდენი თარიღებია, რომ აბსოლუტური ეჭვსარი წვევს ის, რომ რეალურად იყო მოსე, რეალურად იყო დავითი, სოლომონი, ტაძრები, ქალაქები, ჩამოსახლებული, აი ეს ქალაქები, რომელიც იყო ბაბილონი, ყველაფერი რეალური იყო. ამას ეჭვ შეტანა არ შეიძლება. ასევე წარღვნა რეალურად მოხდა. იყო ეს, იყო ადგილი ედემის ბაღი, ერაყიმის მაგათღაც მაგ მიდამოებში, მაგრამ შეიცვალა ეკოსისტემა, შეიცვალა და გადაადგილება მოხდა ყველაფრის, ის კი არა და ქალაქები, ეს თურქეთში როვარე ქალაქები, ზღვისპირა ქალაქები, ხმელთაშუა ზღვისპირა ქალაქები პირველ საუკუნეში ნაპირებთან რო იყო ქალაქები, ახლა შეწეულია დაახლოებით 150 მეტრი და იქით. აი ეს გადაადგილებები არის ხო? ასე რომ მოძებნოთ და თქვათ რომ ტყუილია ორი მდინარე, სად არის ზღაპარია? მე ისეთი ლანდშაფტია დღეს როგორც იყო მაშინ ედემის ბაღში, რო ტყუილი ჩაიწერა იქა და რა, ნახევარი თუ სიმართლეა, ნახევარი ტყუილია? თუ ტიგროსი და ევფრატე არის, ის ორი გიხონი და ის რატო არ იქნება? იქნებ სხვა სახელები აქვს, იქნებ შეეცვალა. დღეს თანამედროვე სახელები იშვიათია ხო? ძველი სახელებით იყოს ერთი ორის გარდა. ასე რომ მიუდგე თანამედროვეებით ვერ გაიგებთ ძველი ატლასში რა წერია, სად არის ან სმირნა, ან ეფესო, ან სად არის პერგამო, თეატრა. ეს თანამედროვე თურქული სახელებით შეიცვალა. ეცეთ თუ არა? ასე რომ შემოკარგებო, ეგ რეალობები იყო ეფესი. ბოლო-ბოლო იმას ხო აღიარებენ, ჰერაკლიტე რო იყო. ამას სახელს ხო უკავშირდება ქალაქი? ჰერაკლიტე ეფესელი 480 წელი ძველი წელთაღრიცხვით. ასე რომ სახეზე არის რეალური ამბავი. ამ რეალურ ამბავს გვიყვება სული წმინდა და მთავარი ის კი არ არის ამბები დავიმახსოვროთ. მთავარი ის არის ღმერთი რას აკეთებდა ამ ხალხთან. ვინ იყო მისი ხალხი? ვის აგროვებდა ეს? რა არის ეკლესია? ძველახთქმაში ეკლესია რატომ არ ჩანდა და რატო იყო მე რო გამოვლენ და მოიაზრებოდა თორ კი მოიაზრებოდა? და ეპოქაში ვარ მე და ის ღმერთი რომელიც ელაპარაკებოდა კუნძულზე იოანეს ჩემთან დუმს, არა რა თქმა უნდა, მელაპარაკება როგორ? ამ სიტყვის მეშვეობით. ამიტომ საჭირო არის ღმერთის სიტყვის ცოდნა. იყო მართლა ორლისული მახვილივით არის, ეს ღვთის სიტყვა არის და აქ ქრისტემაც გვირჩია რომ მარტო პურით კი არ უნდა ცხონდე, არამედ ღვთის სპირიდან გამომავალი სიტყვიდან და ისეთ ციტირებას ახდენ და ღმერთის სიტყვისას და ასევე მთელი წერილი ღვთის სულიერია, დაწერილია ჩვენს გასარიგებლად, აღსაზრდელად, სიმართლეში. ვინ გითხრათ როცა გახდება ქრისტიანი, იმას მთელი მსოფლიო აიტაცებს და სანიმუშო იქნება. ყოველთვის იქნება აი პავლემ რო აღწერა ქრისტიანის ყოფა, რომ განახვეტი ვართო რა, გადაგდებული მარა არა მიტოვებული. მართლაც ქრისტიანი გადაგდებულია, გამოგაგდებენ, მარგინალი ხარ, ვერ მონაწილე, იმიტომ რომ გარევასები არავის იცი, ყანც არ იკაკუნებ თავზე, რესტორანში არ გრიალებ, არ ყიდულობ არაფერს, რაღაცა გეგმას კვალიფიკაციას მოგცემენ, რა არის ძიგნებს კითხულობ ივლე, არ წმენა, არ წმენა გაქვს, მოდი სხვა არც, აი მეც მორწმუნე ვარ, გეტყვის დროს ვატარებ, გრიალებ, რას მიშლის მე? მეც გეუბნები რომ მეც ქრისტიანი ასკეტი კი არა ვარ, მაგრამ გრიალი შენი ნებით გრიალებ და მე მინდა ღმერთი რასაც მომცემს იმით ვიგრიალო.
რასაც დაუშვებს იმას ვიღებ. რადონის კომფორტსაც უშვებ, ამას ვიღებ მე. ესე იგი, რაც შესაძლებლობა ჩემ ხელფას, ჩემ პენსიას, ჩემ იმას აქვს, ამას ვიღებ. შემოთავაზე თუ დაუშვებს კაცი მოწყალობ, ვიღებ მადლობელია, ვიგეთხარ თუ არ ვიღებ. დღეში არ მიდივარ, მაგრამ შენი ხარება როგორ არის? გაატყაო ხალხი და პირჯვარი გადაიწერო, ხო? და ღმერთს დაავრალო, ღმერთმა გამომტიტრა. ფარისევლები რო აკეთებდნენ. ფარისეველი ხო ამას აკეთებს? ამას აკეთებს ნებისმიერი საქართველოსი ღვთელი. ატყავებს მოსახლეობას, ჯიპებით დადის და ქრისტეს სახელით აი გამდიდრებულია. მარები რატო ყავს ღარიბი? რატომ არ ახალ შენ ღარიბი იმასავით? როგორ შეიძლება ქრისტე მაგალითად ხო ყავს? ქრისტე ახლა განსხვავებული ჯიპებით დადიოდა და დანარჩენი ფეხებით დაძდებდა? თუ საკაცეზე იწვა და ძველი აღმოსავლეთის ფარაონებით ატარებდა 4 კაცი მხარზე. ნახეთ რა დგომარებაში აღწერილია მათე მარკოზი ლუკაიონი. გადახედეთ რა. პავლე როგორი იყო? გადახედეთ. როგორი იყო მრევლი, ისეთი იყო თვითონაც. სოციალურად. ქონდა უნაწილებდა სხვას. აი ეს არის ქრისტიანები. და ყველა ეპოქაში ესეთი უნდა იყოს ქრისტიანი. დაძონძელი კი არ უნდა ვიაროთ. ეპოქის შესატყვისი რასაც გვაძლევს ღმერთი, ეს მივიღოთ. დავტკბეთ მოცემულით და მეტი რა საჭიროა? ასე რომ ვინგითხათ რომ ქრისტიანი ვარ და გადასაგდები ვარ, ქრისტიანი ვარ და რესტორანში არ და ისმის კითხვა, რა მე და რესტორანში? ბატონო მივიდე იქა. ჯოჯოხეში კი არ გავალ ამისთვის. თუ მომშივდება შევალ ბატონო. მოშიების გამო და ავერაფელი ვერ იპოვე, შევალ და თუ ძვირი არ იქნა და რა შესაძლებლობა მაგ დავწებ და შევჭამა გამომვალ იქიდან, მაგრამ სიამოვნების გულისთვის იქ რო თავი მოვიწონო რომ რესტორანში დავდივარ ყოველ დღე და ფულებს ვყრი და დუდუკებს უსმენ, ეს ხარ ამია კაცო. თან პარალელზე სანთლებსიც მაქვს, აუჭერს. არა. ეს ღმერთთან არ არის. ასე რომ ქრისტიანი ცხოვრებას იღებს. ვარს არ არის ცხოვრებისა, მაგრამ იღებს ღმერთის ნებით მოწოდებულს და არა სატანის ნებით მოწოდებულს. ამიტომ ეს ესხატოლოგიური წიგნი, რომელიც გამოცხადება არის, სწორედ აქ არის დიდი საიდუმლო განცხადებული. არ შეიძლება სამყარო ესე წავიდეს, როგორც ახლა მიდის. სწორედ ეს არის ჩაწერილი ამ წიგში. ეს გაფრთხილება არის და სწორედაც არის დაწერილი. ახლა რამე შეიძლება უდას ულიცმინდას, რომ პირველი 2-3 თავი, პირველი გვეცნობა იესოს ვიცნობთ, პირველი 8 მუხლი წარდგენა არის, მეორე მესამე თავი ეკლესიები 7-დან დასრულებული სახეა და ამის განზოგადება ხდება მთელ ეპოქებში. დახასიათებულია 7-ვე ეკლესია. ეს ზუსტია, მეტი არც არის საჭირო და მეორე იწება უკვე ამოდი ახლა რა მოხდებაო. ეკლესია აღარ არის და შორს რა მოხდება უახლოეს შორეულ თუ ახლო მომავალში იოანეს ეუბნება. ჩაწერე, რათა ჩვენ ქრისტიანებს ეკცოდნო და ის საშინელი 6-წლიანი ისტორია, ორად გაყოფილი, რომელიც მოიცავს 13 თავს გამოცხადებაში ჩაწერილია სიმბოლოების მეშვეობით. ძალიან ადვილია. რა ელოდება დედამიწას ჩაწერილია. და იქ ჩვენ არ ვიქნებით ქრისტიანები. იქ იქნებიან წარმოშობილი ქრისტიანები, რომელსაც დაადებენ ნიშანს. და არ მისცემენ არაფერს და იქნებიან ესეთი ქრისტიანები, რომ შეეწირებიან. მაგრამ ღმერთი ჩაერევა. ჩვენ ორ ხრევად მოხარულები ვართ და არანაირი შიში არა გვაქვს, იქ რო აშინებენ მართმადებლად ჩიპია და ეჩანინ და ეჩანინ. არა მეგობარო, არა. შენ გაშინო და შენ დარჩები აქა. თუ ცოცხალი იქნები და მაგ დროს მოხდა ატაცების პერიოდი. ყველა მართმადებელი მიწაზე დარჩება. ყველა. ხო, მაგნიტის ფუნქცია ხო იცით რა არის? წარმოიდგინეთ მაგიდაზე გაშალეთ პატარ-პატარი ლითონის ნამცხრევები და მერე კიდე იქ ისეთი ნამცხრევები, ვთქვათ, ხის იქნება რაღაცები. შიგნი არის მიმოფნეული ამ ასანთის ღერის ნამცხრევებში ლითონის ნამცხრევები. გადავატარეთ ზემოდან მაგნიტი. ვის აიტაცებს? ვისი მიზიდულობაც აქვს, ისი ნაწილიც არის, იმას აიტაცებს. და ვინ დარჩება? აი ესე იქნება ატაცების პერიოდი. დარჩება ის, ვინც სუროგატია. მან და აი ამაში წარმოიშობა მე ქრისტიანების გარკვეული ჯგუფი, რომელიცაც აღწერილია რა ელოდება ასეც, მაგრამ ისეც არის აღწერილი რა ეტარება ექნებათ მაგათ. და როგორი დევნას დაუწყებენ განსაკუთრებით ის ორი წინასწარმეტყველ ძველი აღთქმისა, ჩვენ არ ვიცით ილია ვინ არის, რომელი ეს, მაგრამ ნამდვილად ენოში იქნება ილია, ამათ არ გაუვლიათ სიკვდილი. და რო დაბრუნდებიან ესენი რა დღეში იქნებიან ხო და სასწაულებიც იქნება. ესე იგი кошмарული სურათები აღწერილი. და დედამიწა მაგისტვის მზად არ არის? არ ემზადება მაგისტვის, აბრისტვის ემზადება, კომუნისტურ საზოგადოებას ემზადებით ჩვენ. თუ ისა 1000 სასუფეველში გასაფრენად ემზადებით პლანეტა. მე მოიხედეთ ეგრე სადაც ხოროთ. გადახედეთ, სიყვარული აღარავის აღარ აქვს. სიყვარული არ არის ხახნო არცად. კი ყვირიან, მაგრამ აბა ღრად კარგად გავახედოთ თვალები, აღმოვაჩენთ. საერთოდ ვინმეს თუ უყვარვართ, დასვით კითხვა. გიჟდებიან თქვენზე? რაში აღრეული? სად არის სულ სიყვარულს ხადაგებს გაეროთ შერიგებაზე? ყველანაირი ინსტიტუტები არის შერიგების, კონფლიქტოლოგიების, რა მე გაკეთდა? შეგვარიგა ვინმე? რამდენი შუამავლობა არის რუსეთ-საქართველოს? შეგვარიგა ვინმე? ესეთ რამე არ არსებობს რა.
როგორ შეიძლება ორი თაკომბალა შეარიგო რა, ერთიც თაკომბალა, მეორეც თაკომბალა და შემრიგებელიც თაკომბალა არის და რამე გამოვამანდეთ ან არაფერი არ გამოვა. ამ ხელშეკრულებებს რა აზრია? დღეს დავწერ, ხვალ დავხევ. რა მნიშვნელობა აქვს მაგას? საიდან მიდის დედამიწა? სწორედ იკითხენ მეგობრებო, რომ უნდა მოხდეს ის, რაც ჩაწერილია სული წმინდის მიერ ამ წიგში. ამიტომ ამ წიგს მეტი ყურადღება მივაქციოთ. რა თქმა უნდა, ყველა უნდა ვიცოდეთ და მივაქციოთ, იმიტომ კი არა, რომ შიში შემოვიდეს ჩვენში. რწმენა გაგვიძლიერდეს. აი რატო ვკითხულობთ, რომ უნდა შესრულდეს ის. და აი ბოლო თავები მე ხო ერთ სიამოვნების მონგროლია, 21-22 თავი ხო? მე 20 თავი ხო მეორეთე მოსვლა. უკვე მოდის და რა ხდება? და დანარჩენი 13 თავი უკვე რა кошмари დატრელდება დედამიწაზე, ის არის გადმოცემული მხატვრული ფორმაში, სიმბოლოების მეშვეობით. რა არის გაუგებარი? არაფერი არ არის გაუგებარი. რწმენამ ჩვენი უნდა გაიზარდოს თან ძალიან ძლიერი ოპტიმიზმია, ხომ, რომ საბოლოო ბედი რა გველოდება ჩვენ? სიცოცხლის წიგში ვართ ჩაწერილი და არ მოუგდივართ ღმერთს. სიცოცხლის წიგში თავიდანვე სულ ყველა ჩაწერილი, მაგრამ ვინც არ მიიღებს იესოს, ამოვარდება. იმიტომ რომ მან ჩამოგბანა ხომ ეს ცოდვების თავისი სისხლით. ასე რომ ჩვენ თავიდანვე ჩაწერილი ვიყავით, მაგრამ დამოკიდებულია ჩვენი დარჩენა სიცოცხლის წიგში იმაზე, მივიღებთ თუ არა მაცხოვარს, როგორც ჩვენს გამომსყიდველს. მიიღიათ ეგ, ასიტყვით კი არა, შემოგიყვანიათ. რაღაც განცდაში შეხვედით, აზროვნება უნდა დაიწყოს მაშინ მუშაობა და აზროვნების შესატყვისი ლექსიკონი ხო უნდა გამომუშავდეს. ანალიზის მეშვეობით ყველაფერს შეეტყობა კაც, რომ მოაზროვნეთ იქეცი თუ ისევ ცნობათა ბიურო ხარ. ძალიან ბევრი ცნობათა ბიურო დადის. დადიან ეს მოსიარულე ცნობათა ბიურები და სასაცილო მდგომარეში იგდებენ თავს, როცა აღარ ყველაფერი ცნობები კომპიუტერშია. ყველაფერი. რაღაცნაირად ამის მოყოლა. დევილ ხომ არა, მაგრამ მე სამოვიღებ თუ დამჭიდა რამე ერთი გვალაც და ყველაფერი ვიცე. შენ თუ აზროვნებ. აზროვნება კიდე ცნობების მოგროვებით არ შემუშავდება. აზროვნება იდეალური მოვლენაა და აზროვნების თავკაცი ვინც არის, იმასთან თუ არა გაკურთიერთობა. შენი აზროვნება ხო ის სატანასთან არის და გასაღებულია ცნობათა ერთობლიობა აზროვნებად. ამიტომ არის პლანეტა ასეთ მდგომარეობაში. გადახედეთ პრეზიდენტებად სოფლიოში ვინ არის, რომელზე იტყვით რომ მოაზროვნეა. ამერიკიდან დაწყებული დამთავრებული საქართველოს. აი აგერ პრეზიდენტი ხალი. იტყვით რომ აზროვნებს. მეტყველია, ლაპარაკობს ცნობათა ბიურია, ცნობები აქვს. გარკვეული მარაგი აქვს ინფორმაციისა და გასაღებულია ეს როგორც აი პრეზიდენტი ტრამპი. ისე პიროვნება ცნობათა ბიურო, მაგნატი, ოლიგარქი და გრამიტვინი არ აქვს, ფიზიკური ტვინი აქვს. აზრონების შესატყვისი ტვინი მას არ აქვს, რომ იაზრონოს და ჩანს კიდევაც მოქმედებებში. შესაბამისად ჩაკეტილია ჩარჩოებში და არც ერთი პრეზიდენტი აბსოლუტური ძალაუფლების მატარებელი არსად არ არის. არავინ არ არის ნერონი და კალიგულა, არც დომიციანი, ბარეკი კი უნდათ. ასე ჩვენი ქალბატონი სალომეს, აი ეს უფლება აყრილი პრეზიდენტია. ეს არის ისე რა, პუტლი არის, რაღაც მანეკენი. უფრო მოუხდებოდა მაგ სტატუსს 35 წლის ქალი, 37 წლის ლამაზი და იმაირიაჟოს. და ესეც ახლა ამ კანტორაში შედის. გაირემონტეს ყველაფერს და რა პრეზიდენტია ხალხო, აზროვნებს, რამეს გაგვიკეთებს? ეს რა ილუზიაში შევდივართ? ესე გაგცოტნია კარგად განსაკუთრებით ქრისტიანების ბიბლია. ამიტომ ვინ არის ქრისტიანები დაამიჯნოთ. ფსევდო ქრისტიანობა გამიჯნოთ, ნამდვილი ქრისტიანობა, ნამდვილი ქრისტიანობა. ძმახასიათებლებს რამდენსაც გინდათ მოგიყვანთ ბიბლიიდან. და ყველა ქრისტიანი არ არის. გაწევრიანებული ახლა ამერიკაში დადიხარ, ტაძარში ეს არ არის ქრისტიანობა. შენი ცხოვრებით მიხვდები, შენი აზროვნებით, შენი მეტყველებით, შენი ჩაცმით, შენი კულტურით მიხვდები ვინ ახარ შენ და მერე რას ამობენ შენზე? ეგ ერთ-ერთი კიდე გაქებს სულ ყველა. რევიზია უნდა მოახდე, იმიტომ რომ ქრისტიან ეს არა თქვა, რომ ქრისტიანი იქნები და აბსოლუტურად ყველასგან მისაღები და მოსაწონი იქნებით. არა. წრების რაოდენობა განსაზღვრავს შენ ქრისტიანობას. ბევრი ყავს მაგინებელი? სმენელი ყავს ბევრი? 20000, 50000? ესეც საეჭოა. 100000 კაცი გამოიყვანე? რანაირი ქრისტიანი ხარ? 100000 გამოყვა კაცო? პავლეს 100000 გაყვა? მან დრო მართლმადიდებლებს გულეს რომ გამოყავთ 100000 მოწამ ჯოგი გავა. რა ქრისტიანობა ყავს ბიჭო? მერე რატო არასრულებთ ერთმანეთის სიყვარულს, ერთმანეთს რო ჭამენ ეს ქრისტიანები? დაჭმა მიდის, მაგრამ რა დონის დაჭმა არის? ყველა სანთლები რო დააქვს, დედაშვილს რო ჭამს იმით რომ მე მართლმადიდებელი ვარ, ჩემი შვილი აქ უნდა იყოს, მე რა ვქნა მართლმადიდებელი? ხო და ეგ და მართლმადიდებელიყა, ვინ გეუნება არ იყო? ანუ ჩვენ რუდუნებითა და მედი გულისყურით შინაგანი განწყობით, როცა ამ წიგთან მივალთ, რაღაცას აგვინთებს ღმერთი და გაგვაგებინებს და ერთი შეხედვით ბუნდოვანი ტექსტი თუ არის, მე არ მგონია ბუნდოვანი იყოს. ღმერთი გვახმარებს უკვე გამოცდილი მეცნიერი მუშაკები, ბიბლისტები, რომლებიც არიან მეცნიერი ბიბლისტები, მართლა ქრისტიანები არიან და შეჭრებული ცხოვრებაც აქვთ და გადაყრილები. მადლობა ღმერთს რომ ასეთი ხალხი შემოგვირა. ხავა, ჩემიდან კი არ იწყება და თქვენიდან. მას ყოველთვის აყავს თავისი ხალხი. გახსოვთ? ილიასაც რო ეგონა რომ მარტო იყო. 7000 კაცით შემოინახა. ეხლაც მას მარტო მე არ შემონახული ყავს, მე არ ვიცი რამდენი.
მე ვიცი რომ მარტო მე არა ვარ. ეს ღმერთიდან ვიცი. და ვეძებ და თუ ვიპოვე მიხარია. მაგას რა ჯობია და ფსევდო ქრისტიანს ახლა განმასხვავებ ნამდვილი ქრისტიანისაგან. არ განმიკითხავ არაფერი, ჩემი საქმე არ არის, რაც უნდა ისე თქოს. რა პრობლემა? თავარია მე რა მდგომარეობაში ვარ. სადა ვარ? რა ვიცი? საითკენ მივდივარ? რა არის ჩემთვის გამსაზურელი? ვის მივეკეთლო? ვის დაუწყოცებნა? აბა გვაქვს ჩვენ ღმერთი შემოდის ამ წიგნის მეშვეობით ორ ჩვენ დაკაში და მორწმუნე ხდება მორწმუნე ამ წიგნის წაკითხვის შესწავლის შედეგად და ინათლება სულიწმიდით ეს საიდუმლოება როგორ ინათლები კითხვის პროცესში სულიწმიდით დაიბადები და დაბადებული ადამიანი მთლიანად სრულად გამოცვლილი არის აზროვნებაში აზროვნება ავტონომიურია ჩართული ღმერთში და უკვე მართლაც იმის ოჯახის წევრი ხარ და აი ამაში გამძაფრდება უკვე შენზე დევნა ცინიკური და რაღაცები მაგით მიხვდები რომ შენ აღარავის აღარ მოწონხარ მარტო ღმერთს მოწონხარ და ღმერთის მოწოდებულ ადამიანებს ქრისტიანებს რომლებიც შეიძლება შორს იყოს სადღას ან ახლოს იყოს რა ჯობია თუ ახლოს არიან ეგეთი გაერთიანება ამაზე მე საჩუქარი მაგრამ ღმერთი მაინც გაგაცნობს გადასაკარგავში რომ იყოს ციმბირშია სადღას ავსტრალიაში მაინც გაპოვნინებს თანამედროვე პირობებით და რაღაცნაირი შვებას იგრძნობ მოკლედ მარტო არ დაკტოვებ ხوار დაკტოვა მარტო არანაირად ქრისტიანს ღმერთი მარტო არ დაკტოვებს აბსოლუტურად კონძულზე იყო იოანე და ღმერთი გამოეცხადა ხوار ყავდა მეორე ქრისტიანი გვერდზე მაგრამ ღმერთი ხო გამოეცხადა ჩვენ კიდე არ დაჭიდება გამოცხადება მეორე მესამე ადამიანებს გაგვაცნობს ნებისმიერ ადგილზე გადაგვატანინებს მარტოობას და რეალიზაციას მოახდენთ ერთმანეთში ორივე განვადიდებთ ღმერთის სახელს ჩვენი ცოდნით ერთი რაღაცას მეუბნება მე იმას ვეუბნები და ეს არის ეკლესია ეკლესია ცოცხალ ადამიანთა ერთობლიობა რომლის ცენტრში ეკლესიის თავი და სხეული იესო ქრისტე არის და ამას აგროვებს ისა და ერთ ჩვენ დღეს ხო დასრულდება სისულელები რაც ხდება დედამიწაზე. როდესაც დაგიანათ ამ სისულელებს უყუროთ ხალხ, ცხოვრება კატასტროფულ ფაზაში შედის რა. და არამარა გაყვირიან კარგია და მაგარია და ეხლა წავა მარა რა წავა 25 დეკემბერი როგორ აღინიშნება დასავლეთში მერე საქართველოსში. ეს არის ქრისტიანობა. იმიტომ გავხდით დასაცინი მუსულმანებისთვის, ბუდისტებისთვის და ძალიან ბევრი ქრისტიანები, არც არიან ქრისტიანები, ფსევდოქრისტიანები, გახდებიან ბუდისტები, ხდებიან მუსულმანები, ხდებიან ლიბერალები, მუსულმანებს ძმებთან შეეკრება, გუბაზა მართმადებელიც არის და მუსულმანებიც არის. ყველაფერი ერთად არის. არა მეგობრებო, ქრისტიანობა ეგ არ არის. ქრისტიანობა არ არის სანთლის დაჭერა, ღვთელთან ანგარიშების ჩაბარება, პარაკლისების გადახდა, დღესასწაულების აღნიშნა, ნიკოლოზობის მოლოცვა, ბარბარობის მოლოცვა, გილოცა ამას, გილოცა ტრაფარეტული ხატების იღლიაში ამოჩრით სახში რომ მიგა 200 ლარი ღვთელს რომ დახარებული, იფიქრა ერთი დებილი კიდე მოვიდა ერთი სისულელე გავასაღეო. და წმინდანებად რო არიან გამოცხადებული, არ მოგწონთ ეგა წმინდანების რესპუბლიკაში რატომ არის ასეთი გაუტანლობა მე გაუცებული ვარ. თუ აქ ასეთი გაუტანლები ხართ. აი იქ როგორ იქნება ეს? ზეციერ საქართველოს რო აქვთ მაგათ. აქ კონფლიქტი გაგრძელდება, იქაც კონფლიქტი ხომ? არადა, ესე იგი ტყუილს აქვს ადგილი და აი ეს ტყუილი რო გაიფანტოს, საჭირო არის ჩვენთვის კარგად ვისწავლოთ ეს საფრთხო წერილი და პარალელური ადგილებით ძირითადი აზრი გამოვიტანოთ, რათა ჩვენ შვება ვიგრძნოთ და ჩვენ ირწმენა წმენის შენობას კიდე ერთი მასალა აგური დაეთოს. და სახურავი კი იესო ქრისტეა, თავი ის არის. ჩვენ ჭირდება იქამდე მისვლა. ფუნდამენტიც ქრისტეა და სახურავიც. ჩვენ რა ვართ? ამდენ საჭირო არის ერთი აგურის მოტანა, წმენის აგურის მოტანა და კითხვის პროცესშიც. სწორედ ეს თუ არ ვიგრძენით ჩვენ, ეს დრო ისე გაწავა, აი წავიდა უკვე რა. მივეკანებით, მივდივართ. მივდივართ შესახვედრად, ვაი იმას, ვინც არ იცნობს, ყველა ვარიანტი ხდება ყველა. ყველა. და ვინც იცნობს, სიხარულით შეხვდები, არ შეგაშინოს. გაგიხარდება. თალი ცხოვრება ესე იგი ნახეთ როგორ იყავი ვიღაცებს კი ძალიან მაგარი საშინელება ელოდებოდ ასე რომ არ კმარა დავიდა მიმშვიდოთ ქრისტიანობის რაღაცა ლიტერატურული ფორმით ჩვენ სული გვჭირდება და არა ასო ჩვენ ინფორმაცია კი გვჭირდება ბიბლიაზე ბიბლიის სისხლი გვინდა აი ამოღებული ის გვინდა მანდედან ამოხაპოთ ის წყარო ის სინათლე და ბნელი ჩვენი ადგილები გაგვინათოს მაცხოვარმა ეს გააკეთა მან და არ არის საჭირო აქ თეოლოგობა, კანდიდატობა, დოქტორობა, ლაურეატობა, არ არის საჭირო. გული გამთბარი გაქვს ქრისტეს სიყვარულისათვის. გიყვარს, იცნობ. მორჩა დამთავრდა. იცნობ, ხომ კარგია და მასთან ხარ და მე ის გამუშავებ. მე უცნაური რაღაცა, როგორი სასწაულია ეცეთ ქრისტიანი ადამიანი, როგორ ხდება ღმერთს. ეს არის საიდუმლოება, მაგრამ გამოაშკაროდებით. რაღაცა ზემოქმედებას ახდენს. ძალა შენში ყალიბდება ახალი რაღაც ფორმდება ადამიანი. მეტყველება, ლოგიკა, მორალი, სოც ყველაფერში.
აზროვნებაში და შეცდომები მინიმუმზე დადის, თქვენ წარმოიდგინეთ. მინიმუმზე. მეტყველებაში, აზროვნებაში, პრაქტიკულ მოქმედებაში. Უფრო და უფრო თვება სიყვარული ყველა ადამიანის მიმართ. ყველა ადამიანის მიმართ სიყვარული რო იზრდება, ჩათვალე რო ქრისტიანი ხარ. სიტყვით კი არა. სიტყვით ახლა შორიდან ახლა ტანზანის რომელიღაცა აპუტუსა და ტანზანის რიგითი მოქალაქე მიყვარს, მაგრამ საკმარისია იცხოვრო შენთან თუ გაძლევ. იცხოვრებ, თანაცხოვრება ხო ერთ-ერთი ძნელი არის. აი დედაშვილი ვერ ეგუება ერთმანეს, ცოლქმარი ვერ ეგუება ერთმანეს. უამრავ ოჯახებში კონფლიქტია იმის გამო, რომ ვერ შეეწყვნენ ერთმანეს. თანაცხოვრობლად წესებში არიან და რაკნან. ერთი სული აქვს, როდესაც დაიშლებიან. ამიტომ მიელტვიან ეს ოთახების სიმრავლეს, თორე სადაც სიყვარული ერთ ოთახში წეტევა კარგად ადამიანი. არ არის პრობლემა, რა დაწეკი ადექი, რა პრობლემაა? აა სიყვარული გააქრო. როცა სიყვარულია და არამარ ამის ყურება ჯობია ხუთი ოთახი მქონდეს და 1000 ერთხელ ჩავიკეტები, გამოვალ, გამარჯვებაზე და დამიძახები საჭმელად დავჭდები, აი ისევ ჩავიკეტები ჩემ ციგნებთან მიქნებიანი. ეს არ არის ხე ეს სამყარო. რატომ მიელტვის ესე ადამიანი მრავალ ოთახიანობას, იცით? მიზეზი ეგ არის და არა სხვა რამე. თანაცხოვრება ჭირს, ჭირს რა, უყურე იმას. სხვადასხვა თაობა. მერე ერთი განწყობა არ არის სხვადასხვა თაობაში. რწმენის სხვადასხვანაირი რაკურსების წარმოჩენა არის. ხო თუ ახალი თაობა ისე არის გაფუყული, რომ შენ უკვე იმისთვის გოიმიხარ. ახალი რწმენით შემოდის ის წინწკლებში, ახალი პოსტმოდერნისტური რწმენა. Ну თუ რწმენა რა აგნოსტიკოსია, ეს უფრო მაღლა დგას. აგნოსტიციზმის რწმენაზე მაღლა დგას, იმიტომ რომ არ იცის არის და არც ისიც არ არის. ა აი პროგრესი. ეს აგნოსტიკოსია. უნდა თაყვანიცეთ აგნოსტიკოსს. ჩვენ რწმენაში ჩაკეტილი ვართ. ის მაგარი ტიპია. უფრო წინსასულია. ჩვენ ვიცით მის თვალში რო ღმერთი არის. იმან კი არ იცის რო არის. არც ისიც რო არ არის. ხო არის პროგრესული. და ასეთი აგნოსტიკოსის სახში მშობელს ალმაცერად არ შეხედავს. და ზოგს უკან თუ პირდაპირ ვერ გაუბედავს იმის გამო, რომ სჭირდება ჯერ მშობელი, ჭამა, სმა, დალაგება. ხო იცით, ყველა სჭირდება მშობელი, როგორც მოსამსახურე. და ამაში ცოცხლად მაგრები არიან ადამიანები. ეს ვიგინდარები ესენი. ყველა შვილი არის ვიგინდარა, რომელიც მშობელს იყენებს ასე რა. ხა თუნდაც ვიყო მე, ისე მადლობა ღმერთს არასოდეს არ გამომიყენებია მშობელს, იმიტომ რომ სვანერი მშობელი მყავდა, მადლობა კიდე ღმერთს რა. ხო გითხარი, სვანერი ხო ჩემი მშობელი. თქვენ უკეთესი პირობებში ყავით ბევრი. ამიტომ ვიგინდარა შვილი როცა მშობელს იყენებს, მე რიცი რა არის ზურგს უნდა დაცინოს. არც კი უნდა გააკერპოს, მაგრამ რომ იყენებ ამას. თან ასაკშიდაც რო ხარ, ასაკში შეხვედი, იყენებ, იმისი ფული გინდა, მისი დროსტარი გაი, ჭამა გინდა, დაბანა გინდა, დაგასუფთავოს, გაგიჭირდება დედა მოგიაროს. და ამას იყენებ შენ. დედა ეტირება ყველას. ასე რომ მოიცადეთ, ჩვენ ერთ დღეს ყველაფერი გაირკვევა. შენ დედა და мама იმტომ კერ გაგიჩინა ღმერთმა, რომ გამოიყენო. იქიდან ისწავლო რაღაცა და პატივისცემა და არანაირად არ უნდა გაიფოყოს შვილი, რომ კემბრიჯი დაამთავრა. რა კემბრიჯი დაამთავრა? თავი გასებული, კემბრიჯი დაამთავრებული ყველა ათეისტია მე რაც ვიცი. ასე რომ სიყვარული დაიტოვე მშობლისა, როგორიც არის. და ეს სასწავლებელი შენთვის გამოიყენე. და თუ დედასაც გამოადგება, შენი განათლება მაგას რაჯობია, არ დაამადლო კი არაფერი. და ახსოვდეს, რომ დაიბადე კი არ გადაგაგდო, გაგზარდა. გაგზარდა, იცით, აი გიცვლიდა ყველაფერი, ჩასვლილი. ეს ყველას დაიწყებული აქვს, ეხლა კოხტაპურწაობენ. როგორი იყავი თავიდან მარტო დედამიწის. ამიტომ გამოყენება ყველაზე დიდი ცოდვა არის. არც მშობლისა, არც მეგობარი არ უნდა გამოიყენოს მეგობარმა. არავით არ შემთხვევაში. არა რა გამოვიყენო, შევეტენო. ბოლოს მე როცა უკვე გაქცევა გინდა, აღარ გჭირდება უკვე იყენა. ეხლა როგორ გავეთესო ამას? რა უნდა ეხლა ერთ სიტყვას ვეტყვი, ჩამოაგდებ ჩორც და აღარ მინდა მივდივარ შენგან. და ზურგს უკან რომ გავამართლო ჩემი კაიკაცობა, უნდა გაგინო და გლანცხო ყველგან, მოგდო ჭორები. ესეთი ხარ, ისეთი ხარ, ეს გაუკეთე. ვაი, ვაი სერცხვილო. ვაი ესეთ ადამიანს. და ამას ელოდება წინ სამჯავრო. შევარნაძე წავიდა, ის განკითხვას ექვემდებარება ჩემო კარგებო. ამ აკოთათელი საქართველოს, ამკოთებელი იყო. ედუარდ ამკოთებელი, ესე შევა იგი ისტორიაში შესულია ჩემ თავში და ყველა ამკოთებელი. ხო მკვლელი პრეზიდენტისა. ყველის დამკვრელი შიოლაშვილი ამკოთებელი და გამომთაყვანებელი, ამკოთებელი წავიდა, გამომთაყვანებელი დღესაც არის საქართველოსში. რომ მან არ შესულა რა ქრისტეს სიყვარული მასშტაბებში. რომ ჩაკეტილი ეგა ქრისტე დაკეტეს. რომ მის ადგილზე სამღვდელოება სახელმწიფო დონეზე. მან ქრისტეს შეუშვებენ, გამორიცხეთ ეგა. ან ქრისტიანს დაალაპარაკებენ, თუ ექნება საშუალება დედას უტირებენ.
ყველანაირი საშუალებებით, აუჯანყებენ ყველას და ყველაფერს, სოფიანი ძაღლებით, მორწმუნეები კი ყავთ, ავჩარკები, გამოუშვებენ უწიგნურებს, დებილებს, და ისე დაკბენენ და დაკორტნიან, როგორც აი გამსახურდიას ციტირებას მოხდნენ, დაკოდებძერა სხვაებს, ეგრე იქნებიან რა, ეს ვიკინტარები და ზურგსუკ ანგე მიმტევებლები ყოთ, მიმტევებელი, დებილების კრებულია რა. მაგრამ ეს იქით იყოს, ცოტა რისხანებად საჭირო ხანდახან საუბარში გავორიოთ, კარგით, თორე ნამეტანი ზე არ მოგუნათლო, ხო? ცოტა რა შევაჯანჭყაროთ, რა შევანჭყიოთ, მართალია ზოგზოგიერთებს წარსიამოვნებს ესეთი საუბარი, მაგრამ იმისი პრობლემა. მე ხე შენი კარნახით ვერ ვილაპარაკებ. მე ღმერთის მწამს დამჭირებს და რა დოზენზედაც გახსნის ჩემპირს, იმას ვიტყვი. თუ წამოვა ესეთი სიტყვა, მისი ნებით ვილაპარაკებ და თუ ნებას მისცემს ვინმეს, იმას დავინახავ, ნაყოფით მიხვდები ამას და ჯერ კი სერი არავის არ მოტეხია ჩემი მით და რა ვიცი ხლა. ვინმე გზასაცთა თუ ვინმე ჯოჯოხიში წავიდა ჩვენი რაღაც საუბრით და იქიდან აგზავნის ინფორმაციებს, რომ მაგას არ დაუჯეროთო. რანაირად ვინმე ზამე ზიანი მივაყენეთ? ვინმე თუ ზიანი მიიღო? ფანტაზიებს გვივრცელებენ და მომტაცებლის სტატუსით რო ვარ საქართველოში, ეს არავინ არ ფილიარიც ის მოკლედ რა. არავინ არ ფილიარიც. მოდი, თავი შევიკავოთ იმაზე, რაც არ ვიცით. და თუ კიდე და აინტერესებთ, გაგაგებინებთ. თუ არა და რა საჭიროა შენი ფანტაზიები ჩემოსლა, ვინ მოიტაცეს, ვინ მოტაცებულია, ვინ ესეთია, ვინ კითხავს შენ შეიძლება ხარ გაბრაზებული? იმიტომ რომ არა ხარ შენ ქრისტიანი, ქრისტე მეგითითებ და ჩემთან მოდი იმასთან რა გინდაკაცო, შენ მომყევი მე რა პეტრეს უთხრა ივანეს, შენ მე მომყევი, რა გაღიზიანებს ჩემთან მოდი, ამის ისწავლი, ეს გაავრცელე, ეს მიიტანე იმამდე და ჩემი სიტყვა ამუშავდება მასში, შენი სიტყვა კი არა. ამიტომ მოდი ჩვენ ისეთი სიტყვებით ვილაპარაკოთ, რომ ღმერთი ამუშავდეს თითოეულ ჩვენთანში და არა ჩვენი ეგო ვასწავლოთ სხვას. არაფერი არ ვასწავლოთ ის, რაც ჩვენ ეგოსთან თავმოყრილი არის, არაფერი. იმიტომ რომ ამას ძალიან ცუდი შედეგი მოყვება. ღმერთის სიტყვა გავიტანოთ, ღმერთი იმუშავს, პასუხს ის იმასთან აგებს. იმისიკეთ თავი შევიკავოთ რა, ვიცით ჩვენთვის დავიტოვოთ. თუ ვინმე გთხოვს, აუხსნათ. თუ არ და ძალით რჩევები, ძალით ჭუის დარიგებები შევიჭრათ, უკაკუნოთ თავში, დაავსვათ და თავი მოიტყოთ, რომ ბრძენი ვართ, არ არის სწორი. გეხვეწება ადამიანი? მიეცი ორი სიტყვა და თვაყური ატევნე. მაგრამ დასაღლელად ეხლა დააჯინო კაცი და მეჭყვიანი ვარ და მისმინე, ეგ სწორი არ არის. ქრისტიანებს არ აკეთებს. უსურებ ყველა ჩვენთანგანს, მეგობრებო, სიყვარული ისეთი შემოსულიყო სამაშურო, პირველი სიყვარული, რომელიც ჩვენ ვიგრძენით, კი არ დავშორდეთ ამ პირველ სიყვარულს, ქრისტე, რომ ეხლა თითქოს ჩვენ გვეუბნება, აა თავიდანვე რომ შემეყვარეთ, ხო არ მიატოვე ეგ სიყვარული? არა, თუ მიატოვე დაბრუნდი ისევ. და მართლაც შეგონებაა, თუ ამ ეფესოს მიმართ გზავნილი, რომ ჩემამდეც მოსული არის და მოვიდა და იმ ეკლესიის წევრი ვარ მე, ხო არ მივატოვე პირველი სიყვარული? ან ხო არ ხრება ნელ-ნელა და აი გამოფხიზდი მომენტალურად, გადავხედე, რევიზია მოვახდინე ერთი ეკლესია, მეორე რა არის ჩემ, ოჰოჰო, და ამიტომ მადლობა ღმერთს, რომ კიდე აქ ახარ ჩვენთან ახარ და მუდამ იქნები და აკი გითხრა, ვარ თქვენთან ვარ, ნუგეშინიათ, ნუგეშინიათ, გაზდებს ბიბლიას რამოდენი, აი და ყოველ დღე თვითონ სიტყვა ნუგეშინია, მე შენთან ვარ. რას დაგაკლებს სხვა? შეჭირებაში ხარ, რა პრობლემაა? ჩემთან იყავი. არ გინდა ჩემთან ყოფნა, არ იქნები შეჭირებაში, ეხლა თუ ჩემთან არ იქნები, სამაგეროდ იქნები შეჭირებაში მარადისობაში. აი ჩი რომელი გინდა? არჩევნის წინაშე ვართ ყოველთვის. ამიტომ ჩვენ არავის არაფერი არ დავაბრალოთ. ადამიანი თვითონ ირჩევს ყველაფერს, გამიგეთ? თვითონ ირჩევს, გარდა იმისა, დედას და მამას თვითონ შვილი არ ირჩევს. მაგრამ რო შემოდის ამ სამყაროში და როცა უკვე სრულწლოვანი ხდება, არჩევანს თვითონ აკეთებს ყველაფერზე და ნუ აბრალებ ნურავს რა. არჩევანს აკეთებ, როცა დედასთან ხარ სრულწლოვანი და რაღაცა და ცალკე გადი, რა საჯიბრები დედას შენს, მამას შენს, ახლა არ ყიდულობს მანქანას შენთვის, წადე და შენიყიდე. რასავალდებულებ ამაშენს ყველაფერი გიყიდოს და კაბაც ჩაგაცვას ყველაფერი, რატო ვერ გავიგე? ახალგაზრდა ხარ, კუნთები გასკდება, არიან ხო ესე გოგონების? წადე რა, რეცხე რა, დედა შენს არ ეცხინებს შენ საჭმელს, მე ვერ გავიგე. შენ მეგარეცხავ? აღარ არის დრო დედა დავასვენოთ, мама დავასვენოთ, მოვეფეროთ, მოვესიყვარულოთ, კაი რაღაცა კონსულტაცია გაგვიწოს, ხო? თუ ხეპრა შობელი ყავს, ლოთი და ნარკომანი, მოერიდე ბატონო, შენ თუ კაი კაცი ხარ და წადე და რო გამოიცვლები იქნებ შენ განისწავლოს იმარამე. არა, სახში უჯდე აგენტები და კრიტიკოსი რო ყავდეს, ისე ძალიან ბევრ ოჯახებში კრიტიკოსი შვილები ყავთ შობლებს და ჩუმად არიან ხმას არიღებენ შობლები. იმიტომ რომ ბიოლოგიური სიყვარული აქვს თმათ და ბოროტად იყენებს შვილი. ვაი ესეთ შვილს ერთ ჩვენიერ დღეს. მაგრამ ქრისტიანულ ოჯახში მაგით არის საინტერესო, რომ ღმერთმა მადლი ისეთი გაიღო, რომ ოჯახში თავკაცი ქრისტიანია, ამაზე ბედნიერება, ამაზე მეტი საჩუქარი არაფერი არა, როცა შობელი არის ქრისტიანი და ედა იქნება თუ мама. და ყველაზე მეტად მეთხოვება შვილს, რომელიც ამ ოჯახში დაიბადა და გაიზარდა. ვაი იმას რა, შვიდმა კი ვაი. და არა იმას, შობელი ახლა ათეისტი ყავდა ყველანაირად და ამას რაღაც მანქანებით დაუძრა. ჩვენ მაგალითად ჩვენზე ვილაპარაკებთ, ათეისტურ ოჯახში დაიბადე, გაიზარდე,
თქვენც ასე იყავით, ათეისტურ ოჯახში ყველა ჩვენი ახვისაც ვიცნობთ დაბადებული გაზრდილი და ბებიებისგან თუ რაღაცა ცოტა ისე უფრო მეტად უფრო გროტესკული იმაში რომ წარმოადგენენ რწმენას, რითაც უფრო აღრმავებდნენ ზოგზოგიერთებში ათეიზმის გრძნობას. და როცა ჩვენ ამას თვითონ ვეზიარეთ, მე რა მიხვდეთ და ჩვენიდან დაიწყო, უკვე დაღდგა ოჯახში რესტავრაცია მოხდა, თითოეულ ოჯახში უკვე თითოეული ქრისტიანია ჩვენ თანდაგანი არის. გამორიცხულია შვილი, ვერ იტყვის რომ არ ყავდა იქაო, ინფორმაცია არ მომისმენიო. გამორიცხულია. ვე დაიწყო თუ მანამდე мама დედა ამაზე არ ლაპარაკობდა სიტყვაზე ვიძახი. ახლა უკვე ოჯახში ინფორმაცია აქვთ. რა რაღაც იმებს არ ყვევენ. ესეთი სასავლებს თუ არ ახდენენ, სულელი კაცი რო იძახის, ღმერთი მოკტა და იმეურებენ ახალგაზრდა პოსტმოდერნისტები. ამას ხო არც ერთი ჩვენთანგანი ამას არ ვიძახით, დაუფიქრებათ, ასე სულელურად არ ვიძახით. ასე რომ რა ბედნიერება ოჯახში უკვე რიცხება შვილები იბადება იქ სადაც მშობელი, კეთილი განწყობით არის ღმერთთან და ციკათაციკ რაღაცაზე ამაზე ლაპარაკობს. დიდი მადლი ასეთ ოჯახში. ის ხო არ გონიათ მართლა რაკიღა ქრისტიანი ადამიანი მან ტიტული იაროს არა მეგობრებო პატივსნებას ინარჩუნებს აუცილებლობით ცხოვრობს და სიყვარული აქვს მას უფრო კარგი ვიდრე მანამდე სხვანაირად ხედავს ღმერთის თვალით ხედავს შვილს აღარა ვიწროებს თავისი ნებას არ ახვევს თავზეა ქრისტიანი მშობელი იმით განსხვავდება არა ქრისტიანი მშობელი საკმაოდ ეგოისტი არ არის ღმერთის თვალით უყურებს და ათავისუფლებს შვილს. ხო, ათავისუფლებს თაყვს ადენებს, კაი გზაზე დადგება უხარია. არ დადგება შეაგონებს და დაბორკვით ვერ დაბორკავს, მაგრამ ლოცვაში ათენაღამებს რომ შვილი არ დაიღუპოს. დღეს უკვე სამყარო ისე გვიტებს რომ შვილები ფაქტიურად ყველა შვილი ეს არის პავლე კორჩაგენის სახლში ყველას თითქმის უკვე რა. ეს არის მოჯანყე შვილები ყავს რა უკვე. გელაპარაკებით მართლა ესეა. მაგრამ შესაძინებლად კი არ ლაპარაკობთ. კიდე ერთხელ რომ ღმერთის სიტყვას არ დავშორდეთ ჩვენ. ლოცვა კურთხება, ახლა ვინც ავარ და ყველა თითქმის უფროსი თაობის წარმომადგენელი. თითქმის უკვე 30 რო გადაცდება, კაცი უკვე უფროსი თაობა იწყება უკვე. აქ არავინ არ გვიზის ახლა თინეიჯერი ამ წუთში. თუ არის მე, თუ ის მე ისე არ ვიცი, მაგრამ აი მონიტორზე არ არის თინეიჯერი ახლა ჩვენთან 16, 15 წელს ჰორმონალური აზროვნებით, წრელი აზრები რო აქვს, რომანტიკული რამე და ესენ დაბედენ საცოდაები განა. გამოთაყვანებულან ჩვენი მშობლები. ამათ ახლა არც სექსი უნდა და არა მე და გვიკრიძალავენ. არაფერს არ გიკრძალავთ. ღამაწვილებო, არაფერს არ გიკრძალავთ. რამე თუ ჩვენც არ აუგზალეთ ადრე ჩვენ თავსეგა. გეუბნებით იმას რაც არის და ემანდე არ გაერთოთ და ტყავი არ გაგზავნოთ. ჩვენ რაღაც მანქანებით გადარჩით. მოუმედით, დავდგით და გიზერებთ. ისე აირჩიეთ, გინდა მიიღეთ, გინდა, მაგრამ ნუ დაგვცინეთ, რამენაირად შეგვიწყალეთ. რამე თუ თქვენზე უფროსები ვართ და სიყვარული მეტი ჩვენნა გვაქვს თქვენს მიმართ, ვიდრე თქვენ ჩვენს მიმართ. და ბუნებრივია, შრომ შობელს უფრო სიყვარული აქვს. უბრალოდ უნდა დაახვეწოს შობელა ქრისტიანული სიყვარული უნდა დაახვედროს და არა ეგოისტური. რომელიც ბორკავს შვილს და ასეთი შვილი აჯანყებული, აჯაგრული და საბოლოო ჯამში გაიქცევა. გაიქცევა მასთან. ნუ გადაიწყებ მე, მოიტაცეს, მონსტრია, სექტაში შევიდა, ამაში შევიდა, სექტაში ხარ, ნებისმიერი ქართველი დღეს საქართველოს სექტის წევრია. სექტა არის მართლმადიდებლობა. ხარ მათ მოსიარული, ხარ სექტანტი. დაგვანებე თავი რა კაცო, გამოყოფილი ღვთაებრივ ქრისტიანულს, რაც ქრისტეში არის. ეს არის სექტა. გამოყოფილს ნიშნავს. და რა თქმა უნდა მე მართლმადიდებლობაში არასოდეს არ შევალ, არ გავერთიანდები და დამიძახონ სექტა, მაგისგან გამოყოფილი ვარ, მაგისგან. აღმერთისგან კი არ. ამიტომ თავის დროზე იესოც გამოიყო, პავლეც გამოიყო ფარისევლებს ხომ? რამე თუ არ იყო ეს ჭეშმარიტება, ეს მისაღები არის და ჭეშმარიტება იესო ქრისტეა და რწმენაში იესო ქრისტე არ დომინანტობდეს ჩვენ თავში და მისი ცხოვრება მაგააკეთა, მისი დარიგებები, მისი მოციქულები სიმან. რანაირი მოწმუნე ხარ მაშინ გამაგებინეთ, ნუ. არიცოდე ის, რაც ბიბლია, მთელი ბიბლია ასწავლა იესო ემაუსის გზაზე მოწაფებს. მთელი ბიბლია დაიწყო საიდან ბოლომდე, დააკვირდით. ასევე პავლე უხსნის და სტეფანე მთელი ბიბლიას მოუყვა ქვასროლია ხალხ სტეფანემ, მთელი ბიბლია მოყვა ხალხნო. ესე იგი, ხედავთ მოსმენა ღმერთის სიტყვისაგან, წმენა მოსმენისაგან, მოსმენა ღმერთის ღმერთის სიტყვა კიდე ეს არის მთელი 66 წიგნი. თითოეულ ჩვენთანგანს მოსურებ რომ მეტად გაფართოვდეს ცნობიერება, ჩვენი ნიჭი ინტელექტუალური და მეხსიერება ამ სამსახურში იყოს რომ შვებით შევხვდეთ ერთ ჩვენ ერთ დღეს სიყვარულით იესო ქრისტეს. შეხვდეთ კი ყველა ჩვენთანგანი, ყველა შეხვდება. ყველა აბსოლუტურად ურწმუნო, მორწმუნე, ყველა. და ჩვენ გაგვახარებს მასთან შეხვედრა. იმიტომ რომ мама იქნება ჩვენი. ხო, мама, ხო შვილები გვიწოდა მან. და мамასთან შეხვედრა ვის არ უხარია, როცა мама აბსოლუტური გონიერება, აბსოლუტური სიყვარული, აბსოლუტური სიმდიდრე არის. ვის არ გაუხარდება ესეთი მამის პოვნა? მეღა და ჩაეხუტება. და ასე არ მოიქცევა უძღების შვილივით, რომელსაც ტალახში უნდა გაკოტრიალებულიყო, რომ განათებოდა თავი, რომ რა დავკარგე, ვაი რა დავკარგე. ვაი რა დავკარგეს ძახილი თალათ ამ სიმღერით მიდიოდა უკან და აღარ უნდა დააფელი მოსამსახურეთ დაბდგების სახშიო. იესო ესეც დაგვიტოვა ჭკვის სასწაულად. იგავი, რათა ღრმა ჭეშმარიტებას გვაზიარა ამიგავით და
ჩვენ უძღებსშვილებად დაგსახა და ყველა უძღებსშვილია სანამ იმ საღორეში თავი არ გაუნათება და საღორე კი თანამედროვე პოსტმოდერნისტული ქვეყნებია. ჩვენ საღორეში ვართ ხახნო, საღორეში. გაგვენათ ეს თავი და დაბრუნდეთ მამასთან, რომელიც შუამავლად იესო ქრისტე გამოგვიგზავნა და რომელმაც გზა გახსნა და ხიდად გაიდო ჩემსა და მამას შორის. მადლობა მას მოგონით უგუნისამდე და თითოეულ თქვენთაგანს ვუსურებ, ლოცვით, კურთხევით თუ რამეთ შეუძლია ჩემ სიტყვას, ჩემ ლოცვას, რამდენადაც მე ღმერთს რა დონეზედაც ვიცნობ, იმ დონეთ მიიღოს ჩემი სიტყვები და თითოეულ ჩემთაგანს მადლი მოავლოს. თქვენ ოჯახებში, თქვენ შვილებში, თქვენ ახლობლებში და არასოდეს პირველი სიყვარული არ მიგვეტოვებინოს.